Ռելիզի մուհամզադա ջի ռելիասը ծրտելի օրգմա Կոնստանտին ֆիլմի ցարմոգիտ գենտ Impact Pictures-ը դա Կոնստանտին ֆիլմի ծարմոյեպս It is the dawn of the 17th Սապրանգետի սամեպո մեջտեղ սաուկունից դասացրեցի After the assassination Մամիս մնալობის შემდეგ Սապրանգետի սամեպო ծախծե ახალგაზრდა მეფე Լուի მეწამეტე ავიდა is once peace ertros mshidobian kveqanas qola khridam tsari shemoesia within the borders ushualo tsaprangetis chignit gardinali risheli emebis mrcheveli zalauplebis khelshi chakhadeba tsetkoloba satsqobda gamolsteli lui metsamete damisi akhalgazrda meugule dedopali ana soliad martoli aghmochni europa rogor stentis kasri apetkebis piras das kontinents obis kartsetskhshi gaqvelde tumtsa iqo ramdelime adamiani visats mogovali apokalipsis shechereba sheetsla sami mushketeri venezia italia Zdek. Უყურად ღება ხომ არ გახდით? ეს ორ მხრივი გრძნობაა. მილედი. სამომავლოდ გაითვალისწინეთ, რომ მიყარხართ, უფრო მისაღები პასუხი იქნებოდა. შეგეძლო უბრალოდ გამარჯობა გეთქვა. სახალისო არ იქნებოდა. ეპისკოპოსის საქმე როგორ ჩაიარა? შენ ვერ შეგედრება. გამოუსწორებელი ხარ. ნარტომნებული ვარ ყველა ქალს ასე ეუბნები. სინიორ, არ დაგავიწყდეთ რომ გათხოვილი ქალი ვარ. ნება მომაჩეთ გერზე შეიხოთ. წინა იღავ სახელი შენი, მოვიდეს უფევა შენი, იღავ ნება შენი, ვითარცა ცოტა შინა ეკვეცა ქვეყანას ასე და. გული ჩვენი არსობისა მომა ჩვენ დღეს და მოვიდევე ჩვენ თანანადებლი ჩვენ ვითარცა ჩვენ მეუდევა თანამდებობა ჩვენ. Ну, Карминда. Да. Да. Касаеби. Есть касаеби. Мен харт. Арамиси. Модели არ ვარ. არც მე ვარ გათხოვილი. 10 წუთი გვაქვს. ადრე მყავდა ერთი ქალი.
გული ძლიერ მასკინა. საშინელი თვისება კონდა ქართმები, ბაღაღები და კურდელები უყვარდა. თქვენი რეპუტაციის კონეკაციისგან უფრო მეცნობელოდი. დარწმუნებული ვარ, უნდა იცოდეთ ათოსისა და არამისის ადგილსამყოფელი. პირველად მესმის. თქვენ ფრანგი ჯაშუშები, მეტისმეტად თავხედები და სულელები ხართ. ამავე დროს ძალიან სექსუალურები. საპირველია მე ხანს რომ ვერ დაგიჭირე. არ დაგიჭირი ვარ. რა თქვი? არ დაგიჭირი ვარ. მაშა ქრისტის ხარ. შენს დასაჭირად. პორთოსი. გასაღები. გაუმარჯოს საფრანგეთს. დავინჩის აკლდამა, ლეონარდო მესაკლდამა თავისი გამოგონებების დასაცავად დააგო. დავიწყოთ? Аба, ერთად. შენი საქმეობა შეასრულე, აგზარჩი. კრებაზე შეხვდები. ერთად მოვედით და ერთად წავალთ. მეცავალ, მოიცა. მიჩქარო. იატაკზე მგრძნობიარე ფილებია დატანებული. კედელზე გადავძრებიან, ჯერიდან თოქს ჩამოუშვებ. შეიძლება სხვა ხაფანგიც იყოს. სოცდე თელეღამე წინ გვაქვს. დარწმუნებული ხარ, რომ დაბალული საფრთხებიან საიდუმლო გვირაბები აღარ იქნება? დარწმუნებული ვარ, სინიორ. ჩვეულებრივი საცავია ერთი შესასვლელი და ერთი გამოსასვლელით. შესანიშნავია დახოცეთ ის მუშკეტერები, დახოცეთ. მსვლელებს ორ წუთში შეცვლიან ან უფრო ნაკლებ დროს. უკვე აქარიან. როგორ მოიქცეთ? გამარღვიოთ? არა, საგანგებო გეგმა გამოვიყენოთ. დიპოვა. ათოს. ნამდვილად ის ზემოთ რა არის. Срабат. Да сетхуй. Не квахар. Нападе ეთხელი რომ შეგიძლიათ, მაგრამ საფრის დროა. Гони ეს პირველი შეხება, როცა მოძელი მართალს ამბობს. О!
ერთი ყველასათვის, ყველა ერთისათვის. ახლა რას ვიზამთ? მგონი, პარიზში დაბრუნდებით. მერე? მერე სადენ გაგგზავნიან, როგორც საფრანგეთს დაშირდება. ეს ჩვენი ცხოვრებაა, ჩვენი მოვალეობა. მართლა მიყვარხარ. ვიცი. ძალიან გთხოვ გამიგე. აქ პირადული არაფერია. ეს მხოლოდ საქმეა. მან უფრო მეტი შემომთავაზა. Athos. Begin give me. Athos is Sasamlavi. In case you were wondering. Tu vendere se vos getqvi rom izgvino sheregva gareuli. Tase iqo tasmuli. Umekhmedo iqo saram sitxi ar sheexo. Ну, велав. მომაკვდინებელი არ არის. თუმცა ზოგიერთი თქვენგანი ისურვებდა, რომ ასე ყოფილიყო. თქვენ რისკზე მიდიხართ. ჯილდოს კი მევიღებ. და უსამართლობაა. ისლად ხელსარიელი არ დარჩებით. თუ ჩემს რჩევას გაითვალისწინებთ. ნორავის ნუენდობით. განსაკუთრებით ქალებს. უფრო დიდხანს იწოცხლებთ. ეს თუ თიეუცხავით, რომ მიიყვართ და მყის ვეუღალადეთ. უნდა გამოგიტყდეთ, რომ ასე სასტიკად მეც ვერ მოვიქცეოდი. მე მხოლოდ ჯილდო წავართვი. შენ გაცილებით მეტი. როგორ ციხნა? ჩემი საბრძოლო აღჭურვილობა. ერთი წლის შემდეგ. ძინააღმდეგე შენ ერკეთილ შობილებას ყოველთვის არ გამოიჩენს. დაიმახსოვრე. უკვე ყველაფერი გასწავლე. ეს ვიმეპარება, მამა. შენ კონდეს. თაობიდან თაობას, მამიდან შვილს გადაეცემა. ამიერიდან შენია. მუშკეტერის იარაღი. მუშკეტერის ნამდვილი იარაღი. აქ არის. ყველა ერთისათვის. ერთი ყველასათვის. ვიღაცას მაგონებ. გამოვიცნობ. შენს თავს? არა. იმ კაცს, ვინც შენ სასახლეში ყოფნისას მინდოდა, რომ ყოფილიყავი. მაშასე, დროა შენი გზით წახვიდე. აიღე ეს კისა. შიგნით 15 კრონია. პარიზში ჩასასვლელად გეყოფა. ცხენი დაქტირდება, დედაშენმა დაიჟინა, რომ ეს ცხენი წაიყვანო. ვიცი, რაც მოგეცი, ცოტაა. ბევრია. თავს გაურთხევდი შვილო. ეცადე არ იჩხუბო. თუ მუშკეტერი უნდა გავხდე, მაშინ ცოტა უნდა ვიჩხუბო კიდეც. წინა ხაზე ნუდადგები. კარგი, დედა. კიდევ ერთი რჩევა. ვიცი, უსიამოვნებებს მოვერიდო, არა? ცდები. ირეკით. უსიამოვნებებში გადაეშვი. შეცდომები დაუშვი. იბრძოლე, გიყვარდე, სიცხოვრე. და მუდამ გახსოვდეს, რომ გასკონელი ხარ. და ჩვენი შვილი. ახლა გიწადე. აბა შენიც.
სამი დღის შემდეგ. თუ მერტი გძამთ მითხარით ეს რა ცხოველია? არც ცხოველია დაგლები რაზეც სამხედრებულა. ეჯინები. დიახ, თუ შეიძლება ჩემს ხელსაჭამი და წყალი დაალევი. ცხენი ყოფილა. მართლა? მე და ჩემს მეგობრებს დროხა გვეგონა. უგაცრავად? ვიცი რომ ხუმრობთ, მაგრამ ჩემი ცხენი ძალიან მგრძნობიარე არსება. სამწუხაროდ ბოდიშის მოხდა მოგიწევთ. სამწუხაროდ მიჩვეული არ ვარ გასკონელი ხებრეებისთვის ბოდიშის მოხდას. მე კი არა. ჩემს ხელს უნდა მოუბოდიშოთ. თქვენ მას გული ადგინეთ. თუ არ მოუხდი, იძულებული ვიქნები მოკლართ. მესროლეთ? რა მიხვედრილი ხარ ყმაზვილო? თუმცა საკითხავია, რატომ არ მოკვდი? გაკაწრულია. ალბათ სამიზნე გადაიხარა. ისაბარია ჩემი დამბაჩები. მე, კაპიტან როშფორ. სტეკს, დეკ, ჩემს დაშტას ხომ არ გავცრი მისი სისხლით. მაშასე, ბიჭო, შეთვის ეს გაკვეთილი იყოს. უკანასკნელი გაკვეთილი. არა. რელიზი მომზადა ჯი რელიასე წერტილი ორგმა. ძალიან ლამაზია მაგისთვის. თქვენი ნებაა, მილედი. როშფორ, წავიდეთ. პარიში გველოდებიან. მადლობ. სადარი ჩემი კაცხა. მოგაცრავად? გონია ჩემზე უკესესი ხარ? არა. წინ იყურე ბიჭო. ყველა ერთისთვის. მოგაცრავად? ნაპატიეთ. ბოდიში. ბრმა ხარ? იმ კაცს მივდევ. ჩემი ცხენი რომ შეურაცხყო და ჩემი უყვლას სადა. გამიშვით. ეგ არ გამართლებს. სასმელი დამეკციე და დასასმელი დამესვარე. ძალიან მეჩქარება. გამომართვით. დაინებთ. ათი სუ? როგორ ფიქრობ ეს ლაბარაკები? მაცან ძალა ლოდს, თქვენი სული თუ მიბჟელეთ. ეგ უკვე გამომწვევი ლაბარაკია, ბიჭო. რა თქვით? მარტო ბლაგია, რა ხომ ცხოვილხარ? შენ დასაბედნიეროდ ექიმი ვარ. დიდებულია. როდის მიიღებთ? 12 საათზე. კუპერის სეზონში, სენჟერმენზე. მოვალ. უგაცრავად? ვერ გადამიწყვეტია. თუნებას მომცემთ, შევამჩნევო მესამოსი ხასვი შომს თქვენს მომაკაცობას, ხოლო ლურჯს წინაპლანზე თქვენი ელეგანტური მხარე გადმოაქვს. ორივე მნიშვნელოვანია, მამაკაცობა და ელეგანტობა. როგორც მეფე სოლომონმა თქვა, ორივე წავიღებ. საუკეთესო არჩევანია, სერ. ძირბაზო მედის მეტად მანები ვრევ. არც კი ვიცი, მადლობა, როგორ გადაგიხადე. ფრთხილად.
დავატიეთ. ეს სიგნალი სიცოცხლის საკითხია. აღარ გავი მეორე. თუ არ ვწდები, ეს დაგივარდეთ. ეს ჩემი არ არის. დავინახე რომ ქალბატონმა ეს მოხსნა ბაგი არა ვარ. გინდა თქვა რომ ამ ქალისგან ფულს ვიღებ? იმის მაგინდა რომ ჩემი დასასმის ყიდვა არ შემიძლია? იცი მინ ვარ? თქვენ თუ იცით მე ვინ ვარ? არა. ხოდა ბარიბარში ვართ. გაგიმართლა ბიჭო. როგორც ესე აქვე აქ გუწავდი, მაგრამ ახალი სამოსი მაწვია. კუპერის ეზო. სენჟერმენი. პირველ საათზე. გირჩევ საკუბოვად გამოეწყო. რა? ბატარია. ბატარიის ბილი სერ. რა იცით იქნებ დღეს როგორ გაგიმართლოთ? ეს რა არის? 5 ფრანკი? ეი, თქვენ. ეს რა არის? გაფრთხილება ჯარიმა. თქვენი ცხენის განავლით საზოგადოებრივი თავშეხების ადგილი დაბინძურდა. გასაგებად მითხარი? თქვენმა ცხენმა ქუჩაში მოისაქმა. ხუმრობთ? ყველა ამას ამბობს. იცი რა? კუპერის ეზო. სენჟერმენი. 2 საათზე. რა უცნაური ბიჭია. Миледи де Винтери. Тамаши мтардеба თქვენო უწმინდესობა. Мен არის მოწინააღმდეგე? მე ვარ. ვერავინ მიწევს ღირსეულ მეტოქეობას. ინგლისიდან რა ისმის? ის მოდის. ბეკინგემი? და კიდევ? რა? ხელში ჩაიგდო საბრძოლო მანქანა. თქვენს ერთგულებაში ეჭვი არ მეპარება. თავი გენიოსი ჰგონია. ძალიან ბოროტია. ბოროტება მხოლოდ თვალსაზრისია. რიშელიე. ეს ქალბატონი ინგლისელი და ესპანია? თქვენი უძიძებულესობა შესანიშნავად დაინფორმირებული. მოშესე მადამ. რას ამბობს ბეკინგემი? თქვენი უძიძებულესობა? ამ სეზონზე რა აწვია? მწვანე ფერი სამოსი. თქვენი უძიძებულესობა? მწვანე? ძალიან საინტერესოა. თქვენ კი გაგატნიერდით და ლურჯი ფერი მირჩიეთ. დასაგვირველია მწვანე უნდა ყოფილიყო. გარშემო სულ უმეცარი იდიოტები რატომ ახვევია? მწვანე, მწვანე, მწვანე. ყველაფერს მე რატომ უნდა ვაკეთებდე? მოხედით? გავიწყოთ? გეჩქარება, უფალთან შეხვედრა. სხვა შეხვედრებიც მაქვს დანიშნული. სამწუხაროდ ვეღარავის შეხვდები. ყველანაირად ვეცდები რომ დროზე მივიდე. ჩემი სეკუნდანტები. თქვენ? ამ ნაძირალას ხვდები? ჩემი მომავალი შეხვედრები პირველ საათზე და 2 საათზე დანიშნული. დამდენი ხანია? რაც? პარიზში ცხოვრობ. ამდილი ჩამოვიდე. მეორე მოგისტრია. ჩემს ღირსებებში მოთმინება არ შედის. არც კარგი მანერები. შენს რიგს დაელოდე მოხუცო. შენს საფლავის ქვაზე რა დავაწერო? პატარა ნეხვი? დარტანიანი. დარტანიანი? მე ათოსი ვარ. ესენი პორტოსი და არამისი. სამი მუშკეტერი. მამა ჩემს გამსმენია თქვენ შესახებ. ისიც მუშკეტერი იყო. სინამდვილეში პარიზში იმიტომ ჩამოვედი რომ თქვენნაირი გავხდე. სამწუხაროდ დაგაგვიანდა. და მოხდა.
მისია არ შესრულდა ბიუჯეტის შემცირეს კარდინალი პროგრესი თვითონ ერთჩიე აბა კეთილი იყო შენი მობრძანება პარიზში და სანანია რომ შენი მოკვლა მოგვიწევს რა გაწყობა მუშკეტერი თუ ვერ გავხვდები ერთ-ერთ მაინც შევებრძოლები ან სამივეს დროზე მოკალი სადილობის დროა მშია შეჭერდით ეს ხა გვაკლდა ასე როგორ დაეცით დუელს მართავთ ბრძანების მიუხედავად მოვაჭრების გაძარცვა მოგვეგ დაღალა ალყა შემოარტყით ეზოს აბა ახლავე დაღარეთ იარაღი და წამოკვევით თუ რა თქმა უნდა წინააღმდეგობის გაწევა არ გირჩევნიათ მე სხვა რამეს გთავაზობთ მოკლათ ეს ბიჭი ამას ჩქუა ვასწავლოთ და ვისადილოთ ცოტა გავარჯიშება არ მაწენს ალყაში მოაქციეთ ბიჭებო რა თქვით? მეორე მხრივ კეთილგონიერება სიმამაცის საუკეთესო ნაწილია. თქვენ ხომ მუშკეტერები ხართ? ცდები, მუშკეტერები ადრე ვიყავით, ახლა კი აღარ ვართ. როშფორი. ხივე დახოცეთ. Let's even the odds. ძალები გამოთანხმდით. სანახაობით კმებით? ხილად. ჩემს კითხოს არ უპასუხეთ. ოთეს ასეთი თავდაჯერებული ხართ? მხოლოდ სამშაბათობით. და მაშინ როდესაც ჩვენიერ ქალბატონს ვესაუბრები იჩვენებს ეირს მე ხედავთ რომ საუბარში ხელს გვიშლი რელიზი მომზადა ჯი რელიასე წერტილი ორგმა რა ქვიათ
Constanția. Constanția. Ძალიან გირსეულად ჭერს. რაც თქვენთვის ცოტა უცხოა. არა, პირიქით. გულის სიღრმეში გამოუსწორებელი რომანტიკოსი ვარ. გავგზელოთ? გავმარჯოს მუშკეტერებს. გავმარჯოს მუშკეტერებს. სულ დამავიწყდა ეს განცდა. ყველას დაგვავიწყდა. მე დარტანიანი მქვია. ალბათ შორეული სოფლიდან ჩამოხვედით. როგორ მიხვდით? თქვენი საუბარი შეიძლება იქ იყოს მისაღები, მაგრამ აქ პარიზია. გირჩევთ ფარიკაობა განაგრძოთ, რადგან ჭერ მეტყველობაში მისია განიარაღებული ხართ. მართალია, მეგობარო. პარიზელ ქალებთან ურთიერთობა გაცილებით რთულია. ათასნაირად შეუძლიათ გითხრან არა და აქედან მხოლოდ რამდენიმე ნიშნავს თანხმობას. არ მინდა ცოტხაზიაზე დაგაყენოთ, მაგრამ ისინი დაბრუნდებიან. იმედი არაპირეთ მთელ ჯარს შეებრძოლოთ. წავედით. ახლა რა გავაკეთოთ? დაწყებული დუელი გავაგრძელოთ. ჩემი აზრით დღეისათვის აკმარისი ვიბრძოლით. გარდა ამისა, როშფორის ნებისმიერი მდერი ჩემი მეგობარია. როშფორი ვინ არის? კარდინალის გვარდიის კაპიტანია, საფრანგეთის ყველაზე ძლევამოსილი კაცის მარჯვენა ხელი. ევროპაში საუკეთესო და სახიფათო მოხარკავია. კარგად ცოდრია მოწინააღმდეგის შერჩევა. როგორც გითხარით, ჩემი ხენი შეურაცხო. სულელი, თავხედი, პიცხი ბიჭი ხარ. საღამომდე მკვდარი იქნებოდი, მაგრამ მომეწონე. სადა დაიცხოვრო? წარმოდგენა არ მაქვს. ფული გაქვს? რადგანაცია ძირფასო მისიე, კეთილი იყოს თქვენი და თქვენი ბედაურის მობრძანება ჩემს მოკრძალებულ სახლში. ოღონ დროებით. ეს იქ შეიყვანე. დამოდი. ვისი სათანადო დავლიოთ? მეფის? ის ჯერ ბავშვია. ყველაფერს კარდინალი განაგებს. მას ხომ არ ვაძღერძელებთ? საფრანგეთს გაუმარჯოს. მას ვემსახურებოდით, მისთვის ვიბრძოდით. სისხლს უხრიდით და ნახე, სადამდე მივედით. მეგობრობას გაუმარჯო სიყვარულს და მიჯერე ბიჭო, არავისენდო. ხო, მაგრამ რაღაც ხომ არის, რისიც ქტამს? აი ეს. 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 ვინც ხარ ამას გეტყვისან სულელია, შენი მოტყუება უნდა. ათოსი შეიძლება გულწივი და არამეგობრული მოგეჩვენოს, მაგრამ ამით ნუგანსში გულის სიღრმეში მართლაც გულწივი და არამეგობრულია. რა დაემართა? ის რაც ყველა კაცს ემართება. ქალი. იცით, არ მინდა გაწყენინოთ, მაგრამ მეგონა რომ უფრო მეტად გავდით გმირებს. ჩემს კოლეგას უნდა თქვას, რომ აღარავის ვჭირდებით. ჩვენ მეომრები ვართ. მაგრამ საჩვენო ომი აღარ არის. ამიტომაც ვსვამთ, გამათობთ ბეჭხუბებით კარდინალის გვარდიელებს და მერე ისე ვსვამთ. ჩვენ დიდი მიზანი გვჭირდება, მაგრამ ის აღარ არსებობს. ამიტომაც გეუბნები სანამდროა, ეკლესიას დაუბრუნდი, ქალაქს მოემსახურე, დაკრძალვებსა და ქორწილებში უფასოდ დალევ. მონაზვნების გაყოლება. თქვენ მღელი იღავით? ხო, სანამ არ მივხვდი, რომ ღვთისკაცობა და ანაფორის ჩაცმა ერთი და იგივე არ არის. თუმცა დღემდე ლოცულობს მართვის, ვისაც კლავს. ჩვენად შემორჩა. სულაც არა? ვინც მე მომიკლავს, სიკვდილს იმსახურებდა, თუმცა ისინი სასუფეველსაც იმსახურებენ. ბოლოს და ბოლოს, რაღაც ის მათაც ხომ სწამდათ? ყველა ვიმსახურებ სასუფეველს, ჩვენ შორის ყველაზე ცუდიც კი. შენ სიტყვებს გაუმარჯოს. ბლანშე! ვინო მოგვიტანე, ბლანშე! ბლანშე! მოვდივარ. დაპატიეთ, სერ. მაგრამ ღვინო გათავდა. უკვე ბოლომდე დალიეთ, რაც იყო. ეს რა პასუხია, სადი და მოიტანე. კარგი, სერ, მაგრამ არ შემიძლია. ფულიც გაგვითავდა. ბლანშე, ვინ ხარ?
Zedmeti bargi, ser. Gidev. Botuli satobevit usargeblo, ser. Sorrya. Erti sitqvit, nandili idioti var, ser. Amitom sasavlobis moqteras nuntkhovt. Planshe. Didi madloba, ser. Ეს წარმოუდგენელი გულუხობა ასეთი სიმპათიური ახალგაზრდისგან. გმადლობთ. ძალიან ძალიან დიდი მადლობა. ღამეს აქ გაათევთ. შენ საძულში დაძვება პლანშე. გასაგებია. ესე იგი მე დავიძინებ, შენ აივანზე დაიძინებ. გარეთ, აივანზე გარეთ ციცივეში, სადაც მთელი ღამე ჩიტებმა თავზე უნდა მასკლინდონ. დიდებულია. მე ვამომიზით გითხრათ რომ ღვინო, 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 დიახ რა თქმა უნდა ღვინო ბატონებო. ღვინო, ღვინო. Кіші, расулэнулі тамашія. Мепе хом хвэлэнэз дэлиэрі пігура ўна ігос. Мепе хвэлэзэ мнішэлавані пігура амаграм пагізія дацва шчірдэба. Шэзэба шэмдэгі сула гірчіот? Кіші да шамати. Асэ? ახლა რაღაც იტყვით. თქვენს უდიდებულესობას საოცარი ბუნებრივი ნიჭი აქვს. გაგაოცეთ არა? დიახ, ჭეშმარიტად გამოოცეთ. შეიძლება ცოტა საგარეო პოლიტიკაზეც ვილაპარაკოთ. იმედია ბეკინგემზე არა ხომ ასეა? სამწუხაროდ სწორედ მასთან დაკავშირებით. ხვალ პარიზში ჩამოდის. მისი უდიდებულესობა მეფე ჯეიმზი მზადაა ჩვენი სამშვიდობო შეთანხმება მოისმინოს. ძალიან კარგი, ესე იგი მიიხვდა რომ ჩვენთან ხუმრობა არ შეიძლება. სხვა საკითხზეც მინდა მოგახსენოთ. სახიბათო ინციდენტი მოხდა თქვენი უდიდებულესობის მუშკეტერებსა და ჩემს გვარდიელებს შორის. ბინარიან მონაწილენი ათოსი, პორტოსი და არამისი, როგორც ყოველთვის. და კიდევ ერთი ღმაძვილი სახელად დარდანიანი. მე ყველანი სასახლეში დავიბარე, რომ თქვენმა უდიდებულესობამ უმკაცრესად დასაჯოს. მისი უდიდებულესობა მეფე. Машасе. Чуби кардиналис гвардиელებთან. ეს ძალიან ცუდია. თავს როგორ იმართლებთ? ჩვენ უმორჩილესად გთხოვთ მოგვიტევოთ თქვენ უდიდებულესობა. დიახ, დიახ, მეც ამის იმედი მაქვს. კარგი, მითხარით, რამდენი ადამიანი მონაწილეობდა იმ აურზაურში? ჩვენ 4-ში ვიყავით, ისინი 40-ნი თქვენ უდიდებულესობა. 4-40-ის ძინააღმდე. და დოლები ვიცემეთ? დიახ, ამისთვის პასუხი უნდა აგოთ, რა საგვირველია, თანაც უმკაცრესად. იმედია კარგად გესმით, არა? გესმის თქვენ უდიდებულესობა. მისი უდიდებულესობა დედოფალი. ანა. რა სასიამოვნო სიურპრიზია. მელე ჩემს ეფეგალებს იმ მამაცი მუშკეტერების ნახვა გვინდოდა, რომლებმაც მედგარი წინააღმდეგობა გაუწიეს კარდინალის გვარდიელებს. 4-40 წინააღმდეგ თუ 400 ნიეკმენ. მხოლოდ 40 თქვენ უდიდებულესობა დასვენების დღე იყო. აი ასეთი მუშკეტერები მყავს, როდესაც მათზე სიმღერას დაწერენ, 4000 გვარდიელი იქნება. იმედია მათ მიმართ მეტის მეტად სიმკაცრეს არ გამოიჩენთ. ბოლოს და ბოლოს ბიჭებს ცელქობას ვერ მოაშლევინებ. თქვენ ალბათ დარტანიანი ხართ. ჩემმა სეფეკალმა მიამბო თუ როგორ გაბედულა და შეუპოვრა თიბრძოდით გუშინ. თუმცა ეცადეთ რომ უფრო მეტი წინდახედულობა გამოიჩინოთ. ეს ჩემ ძალებს აღიმატება თქვენ უდიდებულესობა. გარაჩენი თქვენ უდიდებულესობა. ხო, ხო, ადეკით. ათოს. პორტოს. არამის. ბოდი შემოს რომ გეუბნები დარტანიან, მაგრამ ცოტა არ იყოს. ურიგოდ გაცვია. მამა ჩემი ღარიბი კაცია თქვენ უდიდებულესობა. ისიც მუშკეტერი იყო. სხვა დანიშნულების არ მაქვს.
ხმერთო ჩემო, ეს უნდა გამოვასწოროთ. ჩემი მუშკეტერები და მათი შვილები მაზანძალებებით არ უნდა გამოიყურებოდნენ. ყველას მიეცით ახალი სამოსი. დიახ, კარდინალო, ხომ კარგად გაიგონეთ. ხო და კიდევ, ყოველი მათგანი ოქროთი სავსე ქისები დააჯილდოვეთ სიმამაცისთვის. ესეც ხომ კარგად გაიგონეთ, კარდინალო? ხო, სანამ დამოვიწყდა. არანაირი დუელი მისი უწმინესობის გვარდიელებთან, თორემ მათგან აღარავინ დარჩება. თქვენ უდიდებულესობა, თუ შეიძლება უფრო მკაცრი სასჯელი. მომეტევეთ, რომ გაწყვეტინებთ, კარდინალო, მაგრამ ეჭვმეპარება, რომ მეფეს ამ საკითხში თქვენი რჩევა ესაჭიროებოდეს. მოლას და ბოლოს ესენი მისი მუშკეტერები არიან, ნახვამდე ბატონებო. ახლა კი აქედან მოუსვით ხაჩაებო. ხვალინდელ აღლუმზე გელოდებით. ახალი სამოსი ჩაიცვით და ისე გამოცხადდით. დავიღალი ამ განებივრებული ბავშვებისგან. დრო ავიმოქმედოთ. ბეკინგემის ვიზიტი ჩვენ საზიკეთოთ უნდა გამოვიყენოთ. მისი სტუმრობის დროს განვაცხადოთ, რომ მალულად დედოფალს შეხვდა. შეიძლება მოიკითხო, როგორ უნდა ახადოთ ფარდა თქვენმა უწმინდესობამ ასეთ სკანდალურ რომანს. ბეკინგემის წერილების საკითხით, რომლებიც დედოფალს შენახული ექნება. წერილები ბეკინგემის ხელით დაწერილი და მისივე ბეჭდით დადასტურებული იქნება. თქვენი შესაძლებლობების მქონე ქალს ეს არ უნდა გაუჭირდეს. ძალიან კეთილი ხარ თქვენ უწმინდესობა, თუმცა მე ეჭვება, რომ მეფემ ეს წერილები თავისი თვალის ღალატის მტკიცებულებად მიიღოს. მაშინ უფრო უტყუარნით მტკიცებას წარუდგენთ. ეს იქნება დედოფლის მიერ ბეკინგემისთვის ნაჩუქარი სამკაული, როგორც ნიშანი მათი სიყვარულისა. ბეკინგემის შერცხვენილი დარჩება. მეფე განრისხდება. დედოფალი დაიშჯება. საფრანგეთს სხვა გზა აღარ დარჩება გარდა იმისა, რომ ომი წამოიწყოს. ასე დროს კი საფრანგეთს ბუნებრივია უფრო ძლიერი მმართველი დასჭირდება. ის ვინც უკეთ შეძლებს ქვეყნის მართვას, ვიდრე უმეცარი მოტყუებული მოზარდი. მაგალითად თქვენ, თქვენ უწმინდესობა. კი, მაგრამ სად არის აქამდე? ეს რა ზრდილობაა? ხომალდი თქვენო უძიდებულესობა. მე რატომ არ მაქვს ასეთი? ჩვენი უყურადღებობის ბრალია. მართალია, მართალია. ასეთი ჩემთვისაც ააგეთ. შესანიშნავი სამოსია, ნამდვილი რეტრო. ლონდონში ყველას ასე გვეცვა. ეს როდის იყო? ერთი თუ ორი წლის წინ?
Lord Beckingham, იმედია ძალიან რთა ხალათ მგზავრობამ. სულაც არა, არა, პირიქით. ეს ხომალდი ძალიან ადვილი სამართავია და ზეცასთან კიდევ უფრო მაახლოებს კარდინალო. რა თქმა უნდა, ღვთისმსახურს არ სჭირდება ასეთი უხეში მოწყობილობა. მეფე ჯეიმსი მოუთმენლად ელის თქვენს სამშვიდობო შეთანხმებას. ლორდო ბეკინგამ, ანა, თქვენ უდიდებულესობა, უნდა აღვნიშნო, რომ კიდევ უფრო დამშვენებულ ხართ, ვიდრე მე მახსოვდა. ერთმანეთს შეხვედრი ხართ? დიდი ხნის წინ. ის საღამო არასდროს დამავიწყდება. გასაგებია. კარგი, წამოგწანდით. რა სასიამოვნო სიურპრიზია. როგორც ხედავ, კიდევ ერთ ნაცნობს შეხვდით. დიახ, შევხვედრი ვართ. რამდენადაც მახსოვს, მაშინაც მუხლებზე იდეგით, ბოლოს რომ გნახეთ. ცუდ ჩევად გადაქცევიათ. ამ ჩევაზე მომავალი შეხვედრის დროს დაგელაპარაკებით. მოუთმენლად დაველოდები. ახლა შეგვიძლია რომ მშვიდობაზე ვილაპარაკოთ. თქვენი ინტერიერის დეკორატორი უნდა მათხოვოთ. ღვინოს მიირთმევთ, არსვამ. მაშინ რატომ ინახავთ ბორდოს ბოთლს გარდერობის მარცხენა კუთხეში? როგორც ხედავ, კარგი ჯაშუში ყოლიათ. თქვენც? ინგლისი ორ ფრონტზე ბრძოლას ვერ შეძლებს. ჩვენი ქვეყნები უკვე ზღვარზე არიან. სამშვიდობო შეთანხმება დიდი სტრატეგიული უპირატესობა იქნება. მისთვის? თქვენთვის? ორივესთვის. ასე მგონია, ჩემი ახალი საბრძოლო მანქანა ომის ბედს შეცვლის. ძალიან შთამბეჭდავია. წინ, მარცხენა, მარცხენა, მარჯვენა, მარცხენა. ხაზზე სწორდი, სტეკ, ზურგისა, კენ. არ გაინძრეთ, ეს დედოფლის ტერიტორია. თქვენ აქ არ უნდა იყოთ. მადლობა ღმერთს, გზა ამებნა. სხვა დერეფანში გამოვედი და კარი ჩაიგედა. აქ ჩავრჩი მზის გულზე, ასეთ სიცხეში. ყველაფერი კარგად იქნება. გოლემებდეს. ნუ გეშინიათ. გმადლობთ. დაბეჯით, იარ. ვერ მესვრით, ხმას გაიგონებენ. მარცხენა, მარცხენა. კონსტანცია, კონსტანცია, ერთი წუთი თუ შეიძლება. მაპატია თქვენი უდიდებულესობა, ერთი წუთი დავალაპარაკები. აქ რას აკეთებთ? მის უდიდებულესობას ჩემთან საუბარი სურს, წარმოგიდგენიათ? დიახ, ძალიან სასიამოვნოა, მაპატიეთ. ვიფიქრე მის უდიდებულესობასთან საუბრის შემდეგ იქნებ შეხვედროდით. არ შემიძლია, დამცალია. ხვალ? ძალიან ბევრი საქმე მაქვს. ხო, მაგრამ მამის მენი დარტანიან, შეიძლება ახალი სამოსი გაცვიათ და მეფის კეთილგანწყობაც მოიპოვეთ, მაგრამ კვლავ სოფლელი ხეპრესავით იქცევით. ახლა კი მაპატიეთ. Стек. Дабиджи, тияр. Ор дреши, ори шехведра. Эс чемдис диди пативиа ткено удебелесоба. Цагварисия. Залек тхут архивс. Ткен карги адамяни харт тартаниан. ქალბატონები როგორ გეპყრობიათ? ვერ დავიჩივლებ. დიახ, რასაკვირველია. ესე იგი, ჩემსავით. საქმეს არ რომ ერთი მეგობარი მყავს. ჩვენობრივი ბიჭია, როგორც მე და თქვენ. ძალიან ახალგაზრდა დაქორწინდა.
პოლიტიკური ალიანსი გატრილი ქორწინება ხომ გესმით? საცოლეს თითქმის არ იცნობდა. ხო, მაგრამ მოეწონა? დიახ, ძალიან. საცოლესაც მოეწონა? უცნაურია ეგ რომ თქვით. სწორედ ეგაა პრობლემა. ქმარი დარწმუნებული არ არის მაგაში. თავს სულელად გრძნობს ცოლის გვერდით. იბნევა და სისულელეებს ამბობს. ხელისგულები უფლიენდება. გული ისე გამალებით უცემს, რომ ეშინია ცოლმა ხმა არ გაიგოს. მას რომ უყურებს იდანჯება, ასეთი გრძნობა ჰქონიათ, სულ ცოტა ხნის წინ. როგორ მოვიქცე, უბრალოდ რა უნდა გააკეთოს ჩემმა მეგობარმა? გულახდილად უნდა დაელაპარაკოს. უყვარდეს თავისი ცოლი და მის გამომჟღავნების არ შერცხვეს. იყოს ის, რაც არის. მეზე გუთხარი. ესე იგი ორმაგად ბედნიერი კაცია. სხვა თუ არაფერი, თქვენი უდიდებულესობა მისი მეგობარია. დიახ. დიახ, კარგია, როცა მეგობრები გყავს. მაპატიეთ, ერთი წუთით დაგტოვებთ. ვერ ვიჩერებ. როგორ ხართ? ძალიან კარგად. ლურჯი სამოცი მაცვია. ძალიან გიხდებათ. დიდი მადლობა. დიახ, მე თქვენს ძალიან ლამაზად გამოეკურებით. ხო მართლა? ახლა დარდანიანს ველაპარაკებოდი თქვენს სილამაზეზე. გმადლობთ, მილორდ. რელიზი მომზადა ჯი რელიასე წერტილი ორგმა. როგორ ასახვე? შესანიშნავად. ძალიან კარგი. ლონდონში წახვალთ პეკინგემთან და ბრილიანტებსაც აიღებთ. მერე რა უნდა გავაკეთო? მის პირად სასახლეში დადებთ. ყველაზე დაცულ ადგილზე მთელს ინგლისში. ლონდონის ტავერში? ხო. სკანდალი რომ აკურდება, ის ყველაფერს უარყოფს. მაგრამ როგორც კი ბრილიანტს მის საგანძურში აღმოაჩენენ? თავისი გაუფრთხილებლობის გამო ინგლისს ომამდე მიიყვანს. და საფრანგეთს რა ბედიელის? მე ვარ საფრანგეთი. კიდევ ერთი რამ. ჩემი აზრით, ორმაგი ჯაშუშისთვის საკმაოდ დიდი ცდუნებაა ორივე მხრიდან სარგებლის მიღება. ოდეს მე მომიცია საბაბი თქვენო უწმინდესობა, რომ ჩემს ერთგულებაში დაეჯვებულიყავით. საჯირო არ არის რიტორიკა. ვიცი ვინც ხართ. ვიცი რა შეგიძლიათ. გარყვნილებისა და ღალატის საოცარი ნიჭი გაქვთ. აღწონებული ვარ ამ თქვენი თვისებებით, მაგრამ იმ წამსვე გაგანადგურებთ, როგორც კი ამას შეგნიშნავთ. ეს თვისებები ჩემ წინააღმდეგ არ უნდა გამოიყენოთ, ხომ გესმით? ამ მონეტას მეორე მხარეც აქვს. დამსაქმებულისთვის ძალიან ადვილია ხელქვეითთან ყოველგვარი კავშირი გაწყვეტოს, თუ კი მათი საქმიანობა გამჟღავნდება. მას ან ციხეში ამოალყოფს, ან სახჭობელაზე დაჰკიდებს.
რისით მაგინდათ? Гарантиас მოვითხოვ რომ სიცოცხლეს ასე არ დავასრულებ. დაზღვევის საბუთი იყოს თუ ქნებავთ. ჩემი სიტყვა საკმარისია. სამწუხაროდ უფრო თვალსაჩინო საბუთი მჭირდება. გასმით? It is by my order. ჩემი ბრძანებითა და ქვეყნის საკეთილდღეოდ ამის წარმდგენა გააკეთა ის, რაც უნდა გაეკეთებინა. კმაყოფილი ხართ? ძალიან. თქვენ უდიდებულესობა მეტამული მოდას გაბედულება უყვარს. გამამართვით. მოიზომეთ. დედოფალი მომიკითხეთ. თქვენს დიპლომატიურ წინადადებას დაუყოვნებლივ გადავწემ მეფე ჯეიმს. კარდინალ რიშელიე ძალიან სასიამოვნო იყო ჩემთვისაც. თქვენაო წმინდესობა. რიშელიე. რიშელიე, საშინელი რა მოხდა? ეს წერილები, სასიყვარულო წერილები აღმოჩინეს დედოფლის უჯრაში. ეს მისი წერილებია, ბეკინგემის წერილები, რა თქმა უნდა. სხვა ვისი იქნება? დედოფალს არ დაელაბარაგეთ ამ წერილების შესახებ? არა, რა თქმა უნდა, არა. ყველაფერს უარყოფს. მესმის რა დილემის წინაშე ცხარდ თქვენო უდიდებულესობა? კონკრეტულად არაფერი წერია? რაიმე დეტალი, მაგალითად საჩუქარი ერთგულების ნიშნად. დიახ, წერია. ხელსაბამი, რომელიც ქორწინების წლისთავზე ვაჩუქე. აი, სამუდამოდ შევინახავ 12 ბრილიანტს, რომელიც მისახსოვრეთ ნიშნად ჩვენი სიყვარულისა. ეს იმას ნიშნავს, რასაც მე ვფიქრობ. დიახ, სამწუხაროდ ასეა. ღმერთო ჩემო, თქვენმა უდიდებულესობამ მეჯლისი უნდა გამართოს. რა? ეგ რაში დამეხმარება? საშუალება მოგეცემოთ, რომ დედოფალს თქვენი ნაჩუქარი ბრილიანტების გაკეთება სთხოვოთ. რიშელიე, ეს ძალიან ჭკვიანურია, ძალიან ჭკვიანური. ხო, მაგრამ თუ აღმოჩნდება, რომ ბრილიანტები ისევთან აქვს, ასე შემთხვევაში შეგიძლიათ დამშვიდდეთ. და თუ არ ეკნება? ხუთ დღეში მეჯლისის გამართვა სურს. ჩემი ბრილიანტები ჯუველერს გაუგზავნეთ, რომ გააპრიალოს. მინდა, რომ მეფე მთელი საღამო თვალი ვერ მომაშორას. იმედია ხელი არ შეგიშალეთ. არანაირად თქვენ უდიდებულესობა რით გემსახუროთ? ვიცი. იქნებ უფრო გარკვევით ამიხსნათ რამ შეგაწუხათ. ვიცი. დიახ, ალბათ ახლა ავადმყოფურად უნდა გადავიხარხარო და თქვენს უდიდებულესობას სადანური შეთქმულების დეტალები გავაცნო. თუმცა სამწუხაროდ უნდა გაცნობო თქვენ უდიდებულესობა, რომ წარმოდგენა არ მაქვს, რაზე ლაპარაკობთ. ვიცოდი, რომ მაგას იტყოდით. მაშინ რით დავიმსახურე თქვენი სტუმრობის პატივი? მინდა თვალებში ჩამეხედა, როცა მაგას იტყოდით. თქვენ უდიდებულესობა, ჯერ კიდევ არ არის გვიან. მოვდივარ, მოვდივარ. მოიწმინეთ. სიგნალ სიცოცხლის საკითხი ხომ არ წყდება, არა? ნამდვილად ასეა. კიდეთ რომ ინგლისში წავიდე და მოვძებნო ბრილიანტის ხელსაბამი, რომელიც როგორც დედოფალი ვარაუდობს, ბეკინგემის საცავშია. რაც იმას ნიშნავს, რომ უნდა შევახციო ყველაზე დაცულ და მიუდგომელ შენობაში. ლონდონის ტაუერში, რადგანაც კარდინალი ჰერცოგის ჩათრევას ცდილობს, ეს ყველაზე ლოგიკური გამოსავალია. მერე პარიზში დაუბრუნდეთ, სადაც ყველა ჯარისკაცი მკვლელი დაქირავებული თუ თავზე ხელაღებული გაჩჯამია, არხის ორივე მხრიდან თავს დამესხმება და შეეცდება, რომ შემაჩეროს და ხელი შემიშალოს. ხომ არაფერი გამომრჩა? ხუთ ხელში უნდა მოასწროთ. ექს დრილვანია, მეტი არაფერი. არა.
ერთი კითხვა მაქვს თქვენთან. ეგ რატომ უნდა გავაკეთო? ინგლისი. ბრილიანტები ბეკინგემი, ლონდონის ტაუერი, ხუთი დღე, დედოფლის რეპუტაცია და საფრანგეთის ვერდი, როგორც ვიცით. ვინც ამომყვება? როგორც ხვდები, დედოფალი გულუხობას გამოიჩენს. გრაფი პორტოსი. რა სიტყვი? ამისათვის ლამაზი ბეჭედი არსებობს, არა? გარდა ამისა, გამიგია, რომ ინგლისელი ქალები გაყინული შამპანურის ბოთლები ცივები არიან. გარედან ყინულია, მაგრამ თუ გაალღობ, ეს არ არის საუკეთესო საქმე. მაგრამ თანახმა ვარ. ბეგინგემი თუ ჩარეულია, ის ქალი ჩარეული იქნება. ვინ? გრაფინია დე ვინტერი, შარლ და ბაქსონი, ანა დე ბრიილი, ლედი კლარიგი, მილედი. მილედი? ვიცი, როშპორტან ნახე. ისევ სხვა მხარეზე გადავიდა. ეჭვგარეშე კარდინალის მხარეზეა. რას უზამ თუ დაიჭერ? მუშკეტერებო, კარდინალის სახელით გააღეთ და დაგვნებდით. ვიღაცა გედევნა. როშფორია, ათოს, პორტოს, არამის და დარტანიან, ჩაგვაბარეთ თქვენი იარაღი და არ დაზარალდებით. როგორც კი გამოვლენ, დახოცეთ. ანთე ჩირაღდრები, ხუთამდე დავითვლი, მერეაქავრობას გადავწვავ. ერთი, ორი, სამი. უგაძრავად, ვერ შეგამჩნიეთ. გიჩვენებს ეს. ცეცხლი. ცეცხლი. ვეცდები გამოვიცნო. იმის საქმეს მოხვედით, რომ მუშკეტერები დახოცეთ. ჩვენი გეგმა ძალაშია და შემიძლია აბსოლუტურად მშვიდად ვიყო. გეგმა ჩაგუშალეს თქვენ უწმინდესობავ. მე კი მეგონა ყველაფერი ისე ქონდათ დაგეგმილი, რომ თქვენ უნდა ჩაგეშალათ მათი გეგმა. ასე არ იყო? თქვენ უწმინდესობავ. დიახ, ძალიან გიყვართ ეს სიტყვა, არა? სამწუხაროდ მისი გამეორებით ჩემს გულს ვერ მოიგებთ. მილედი საცნობეთ. ყველა პორტი გადაკეთეთ. ინგლისში არავინ გაუშვათ ჩემი ოფიციალური ნებართვის გარეშე. მათი თავებისთვის ჯილდო დააწესეთ. რაც უფრო დიდი თანხა იქნება, მით უკეთესი. დიახ, თქვენ უწმინდესობავ. როშფორ. იმედები აღარ გამიცრუოთ. კალე. ჟუსაკიც რომ დაგვეყვაროს, მათ მაინც ვერ ავცდებით. ასე სწრაფად აქ როგორ გაჩნდნენ? როგორ მოვიქცეთ? ყურადღება სხვა რამეზე უნდა გადაბატონინოთ. მეწავალ, ალბათ არ ღირს. ცდები თვეს არ გამოგვადგება. იქ სადაც მიდიხართ, ერთ დაშნას დიდი მნიშვნელობა ექნება. მართალია იქ ვერა, მაგრამ აქ მე დაგეხმარებით. აქ დამწუთეს. რომ დაგიჯიროთ? ვერ დამიჯერენ. რომ დაგიჯიროთ? მე დედოფლის ეფექალი ვარ. თქვენ კი იძებნებით და თანაც ინგლისის ყველაზე გავლენიანი ადამიანის გაქურდვას აპირებთ. ჩვენ შორის ვინ უფრო უნდა ღელავდეს? ძადი. ძადი, ოღონდ აუცილებლად დაბრუნდი. ახლა კი შენი ხუთე მომეცი. დარტანიანი, დაიჯირეთ. გამელოდეთ. ბრილიანტები ბეკინგემის პირაცეცებში იქნება, რომელიც მოთავსებულია ტაუერის ყველაზე ქვედა დაცულ ადგილზე, მეფის საგანძურთან ერთად. გლიდა ხელოვნების ნიმუშია, მისი გასახები კი თვით ბეკინგემს იქნება. მისკენ მიმავალ დერეფანში უამრავი მახე იქნება დაგებული. მოხარული ვარ, რომ ყველაფერი ასე მარტივადაა. ხომ არავის გნებავთ ყველი დაბური?
კრება ჯერ არ დაგიმთავრებიათ არა. აბატიეთ. თუ შეიძლება მითხარით, როცა დაამთავრებთ. შემდეგ კიდევ უფრო უარესი გველი, სამი ქვის კედელი და არხი უნდა გადავლახოთ. შემდეგ მხოლოდ 200 კარგად გაწვრთნილი ჯარისკაცი უნდა მოვიგერიოთ, რომლებიც ვერ იტარენ ქურდებს. სავარაუდოდ ბეგინგებს მილადის წყალობით უკვე ეწოდინება, რომ ჩვენ მისვლას ვაპირებთ და ისინი ალბათ უფრო ბევრნი იქნებიან. არ შეიძლება ბეგინგებს პირდაპირ უთხრათ, რომ მილადი მისი დაღმდეგ შეწყვილების მონაწილეა. არ დაგვიჯერებს, ან როგორ დაგვიჯერებს, ჩვენ მისი დაუძინებელი მტრები ვართ. გარდა ამისა, მილადიმ შეიძლება საპირისპირო დააჯეროს. რათოსი ჩამოდის? მიპასუხე. Рисы чемодис. Рамишнелоба აქვს. რაც არ უნდა იყოს ეს უბრალოდ მცდელობა. შორის დევას ორე ვენეციის გამო. მე მას უნდევარ. და შენ ზეა გამწარებული. მაშინ მზად უნდა დავხვდეთ ხომ ასეა? მათ ბრძოლით ვერა, მაგრამ მოხერხებით დავამარცხებთ. ეს ბუნებრივი ეცდება, რომ გზაკვალი აგვერიოს. იცის, რომ ველოდებით და ამიტომ უფრო ფრთხილად იქნება. მილადი კარგად გვიცნობს. იცის, როგორ გამოვიყურებით, როგორ მოქმედებთ, როგორ ვაზროვნებთ. თავის ხალხს დამოუკიდებელ რაზმებად დაყობს, რომლებიც სხვადასხვა მხრიდან შემოვლენ, რომ შანსი კიდევ უფრო გაზარდა. ჩვენ ოთხნი ვართ ასე რომ. უსრად ხუთნი, თუ კი. ეს უზადო მყინთავია და წყალქვეშა გზას აერჩევთ. არამისი უდაოდ თავისი მოხერხებულობისა და გამჭრია ჰობის იმედად იქნება. შეამოწმეთ ყველა კოშკურა და სახურავი. პორთოსი კი პირიქით უხეშ ძალას აირჩევს. მისი ერთ-ერთი საყვარელი ხერხი ტყვედ ჩავარდნაა. აქედან გამომდინარე, არ ღირს მათი ცოცხლად აყვანა. და კიდევ ერთი. ეცდებიან, რომ ჩვენ შორის განხეთქილება ჩამოაგდონ. მათ ფარული ინფორმაცია აქვთ შეთქმულების შესახებ, რათა ერთმანეთის საწინააღმდეგოდ განგვაწყონ. მაგალითად, იტყვიან, რომ მე ორმაგი ჯაშუში ვარ და კარდინალს ვემსახურები. ან ის, რომ ჩემი თავიდან მოშორება გინდა. გარწმუნება, რომ ეს სიმართლისგან ძალზე შორსაა. თუმცა ვფიქრობ, რომ უნდა გაგჩრიკო და დავრწმუნდე, რომ იარაღს არ მალავ. აი ასე ხდება. და სწორედ ამას ელის მილედი. ამიტომ ის უნდა მოვიმოქმედოთ, რასაც არ ელის. დღისით მზისით მივალთ. ერთი კაცი კარგად შეინიღება. გაძლიერებული დაცვის გამო იქ ბევრი უცხო და მენიტრიალებს, რაც მათი სუსტი ადგილი იქნება. შენ დარტანიან ჩვენი კოზირი იქნები. ჩვენ სატყუარები ვიქნებით. მათ ყურადღებას ჩვენ მივიპყრობთ. დავაკავებთ ის მაქსიმალურად შევეცდებით, რომ შენ ყურადღება ვერ მოგაქციონ, თუმცა საბოლოოდ ყველაფერი შენზეა დამოკიდებული. შენ ხომ მუშკეტერობა გინდოდა? სურდა საფრანგეთისთვის გემსახურა. უდა ეს შენი შანსია. მარჯვენა, მარცხენა, მარჯვენა, მარცხენა. მე გონა დაინახე რომ განიშნე. დავინახე ხელს იდიოტივით რომ იქნებდი. სწორედ აქ იყო ნიშანი. ვცდილობ შენი თვალი დავინახო ყველაფერი, მაგრამ საფრთხეა და მისათვის თავს ტრაქში ვერ შევიღო. ტრაქში? ისე რას გეტყვი? ისმენ? საკმარისია მოუძია ქედან. როგორც იქნა ძილს დაწყვაზე. თომის მინე საჟანტო, მოვითხოვ რომ ეს გაზი დააპატიმროთ. მე დამაპატიმრონ? რატომ უნდა დამაპატიმრონ? მაგას როგორ მეუნები? შენ მომპარე ქაცმები. ქაცმები რას ისულელია? მე სიმართლეს მომბობ. ერთ-ერთი მუშკეტერი დაპატიმრებულია. თამაში დაიწყო. მომგვარეთ და დაცვა გააორმაგეთ. გააორმაგეთ ჯარი, ყველაფერი გააორმაგეთ. არის, სერ. თავისი ფეხით მოდიან. ძალიან კარგი. მაშასე, როგორც ხედავთ, თქვენი უდიდებული ესობა ყველაფერს აკონტროლებს. წინააღმდეგი ხომ არ იქნებით თუ წავალ, როდესაც ყველაფერი შეიცვლება?
ქონია წავაგებ? ბერეკეთ, ეჯვე არ მეპარება რომ ათოს მოკლავ, მაგრამ თუ წინააღმდეგი არ იქნები, არ მინდა მისი სიკვდილის ნახვა. მითხარი, რომელი ფერი გიყვარს? ციტელი? რატომ გითხე? მაინტერესებდა სიმართლის თქმა თუ შეგეძლო. რაც შეიძლება შორს წამოყვანი აქედა. ესეც ასე. ნახოთ გადამრა დაიჭირა. მითხარი, ათოსი როგორ არის? დარწმუნებული ვარ, ისეთივე პირგუში დაუდანელია, როგორიც იყო. ბავშვი გამოგზავნა კაცის საქმეზე. შეურაცხყოფილი ვარ. არა, მაინც რისთვის ჩამოხვედით? საიდუმლოებები, ჯაშუშები. სინამდვილეში ეს ხომ თამაშია, თუმცა წაგება, როგორც თავად ნახავ, ცოტა უფრო ძვირად დაგიჩნდება. დაიღო. უკანასკნელად არაფერს იტყვი? არც შევრაზღობას მომაკენე, არც შეძღალებას მთხოვ? რომელი საათია? ორი სრულდება. ბატონ გითხულობ, ეჩქარებმა ფანჯრიდან გაიხედე. ისინი არ იყვნენ სათყურები. მე ვიყავი. შეიძლება ბორზე მოვიდე. შეიძლება. გაბიზანო როშფორ, წარმოსახვით ინტერთან ბრძოლაში ყველაზე ღირსშესანიშნავი ისაა, რომ ის კარგადაა გაწვრთნილი და ადვილი დასამარცხებელია. თქვენო უწმინდესობა, გამარჯვებული ამაყია თანას დამარცხების რისკი არ ემუქრება. იმედია იმისთვის არ მოსულხართ, რომ თქვენი ფარიგაობის ცოდნით გამოოცოთ. არა, თქვენო უწმინდესობა, კარგი ამბავი მაქვს. მაინც რა? ხო, მაგრამ ბრილიანტები? ისინი ბეკინგემს აქვს? არა. მილედის ხოლთის აქვს სადადარი გოგება. მას ეჭვი არასოდეს შეპარვია, რომ ბეკინგემის საცავში შევახცევდით. ხო, მაგრამ ახლა სად არის ბრილიანტები? ერთადერთ პიროვნებასთან, რომელსაც მილედი ენდობა. ესე იგი დაუმარცხდით და ყველაფერი ამოიღო? მე ეგრე არ ვიტყოდი.
შენ სადგურ არ იყავი, ჩვენ ყურადღება მივიქციეთ, მაგრამ ჩვენი გეგმის მთავარი ფიგურა სრულიად სხვა ადამიანი იყო. ის, ვიზეც მილედი, ვერც კი ეჩვენებდა. Someone even Milady would never suspect. Მადლე, რა ხდება? ჩვენ მიტითებებს ვაზრულებ, გალბატონო. და შეიძლება შორს მიყოფოთ. რელიზი მომზადა ჯი რელიასე წერტილი ორგანო. ბლაშე. ვერას დროს არ მოვიდგედი ამას თუ გეტყოდი, მაგრამ ხოჩახ. Thank you sir. მადლობ sir. ამის მოსმენა ჩემთვის ბევრს ნიშნავს, განსაკუთრებით თქვენგან. Yes sir. მოგედე ბლაშე, დიახ sir. Don't tell me შეიძლება. გადარიგი დავიჯერეთ და თქვენები ამოვიღეთ. What now? ახლა რა საპირებ? მომეცი ხელსაბამ ითო რომ შენს გვამს მოხსნი ხელიდან. თვითონ აირჩიე. Anything else? სხვა რაფერი გინდა? მოვიხსნა? გადმოდი. Boys. ბიჭებო. რამდენი ხანი არ მინახე ხარ? ეს ის ახალგაზრდა გასკონელია? ადრე შევხვდი ვართ. დიახ. რა პატარა სამყარო. როშფორ შენი მოკლეს უფლება არ მივეცი. იმედია გახსოვს არა? ბეკინგემი მოკალი? არა. მე მომკლა? ხო. ისე ებრალი და მე უნდა მომკლა? ხო. ბეკინგემი არ მძულს. აი. იქნებ რამეში გამოგადგეს. გამოდი. ისე მოკვდა როგორც იცხოვრა თავისი ნებით. ეს ჩემთვის გააკეთა. თავს არ ვიცოცხლებდი რომ მესროლა. კარგი, სახლში წავიდეთ. ვიჭერ. შესანიშნავია. დიდებულია. თქვენ აუდიდებულესობა? Your Majesty. თქვენ აუდიდებულესობა? ძირფასო.
შეწუხებული ჩანხართ. არა. თქვენ მაუდიდებულესობამ შემაშინა მოულოდნელი მოსვლით. მაპატიეთ. უბრალოდ მინდა და მოვსურიყავი და მეთქვა თუ რა მოუთმელად ველი ამ საღამოს. წარმტაცის ანახავა გველის არა. კოსტუმები, ფეიერვერკები და ასე შემდეგ. მაგრამ თქვენ ყველაზე თვალწარმტაცი უნდა იყოთ. განსაკუთრებით ბრილიანტის ხელსაბამს რომ გაიგეთებს. გაიგეთებთ. ამას ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. რადგან ასე აუცილებლად გავიკეთებ თქვენ აუდიდებულესობა. მას საღამომდე. შენ პირდა რომ გაიგეთებს. ხომ ჯერად რომ გაიგეთებს რიშელიე? დარწმუნებული ვარ თქვენ აუდიდებულესობავ, აუცილებლად გაიგეთებს. სულად ვარ. ვერ ვიძან ფრენას. ჩანდება. ჩემ აგრა დაიჭირეთ. აღარ რაგი მივიქცეთ მათი ყურადღება, ვნახოთ მშვიდობიანად თუ მოაგვარებთ ამ საქმეს. მეტნაკლებად. გასკონელო. როგორც ხედავთ, ტრანსპორტი გამოიცვალე. თუმცა კიდევ ერთხელ შეცდი. მილედის მადლობელი უნდა იყო. ბეკინგემის გეგმა დიდი ხნის წინ გადმოგცა. მაგრამ როგორც ხედავ, ჩვენ უფრო გამოუმჯობესეთ. დანამშვენიერი არ არის. დაგინდათ. ბრილიანტები. მოდით და წაიღეთ. სიამოვნებით. ხომ ხედავთ, რომ სრულიად დაუსჯელად შემიძლია ჰაერში ნაკუწებად გაქციოთ. მაგრამ მეორე მხრივ, თუ გვესვრით, ერთ ახალგაზრდა და ლამაზ ქალიშვილს მოკლავთ. 63-ს გაძლევთ. დაგხოცავს ბრილიანტებს ხელში, რომ ჩაიგდებს. ვერ გავექცევით. ხო, მაგრამ ვერ ვესვრით, ვერ ვესვრით. დარტანიან, რა? გორია მარტო შენ შეგიძლია დაკარგოს აღურელი ქალი. რომ მოკდეს? ან ერთი ქალის სიცოცხლეა საფრაგეთის მომავალი. შენ როგორ მოიქცეოდი ჩემს ადგილზე? მე ბევრჯერ გამიღია მსხვერპლი. ბევრჯერ მიმიღია რთული გადაწყვეტილება ღირსებისთვის, მეფისთვის, სამშობლოსთვის. კიდე გითხრა რა ვისწავლე? ხმაწვილო. მსხვერპლი და რთული გადაწყვეტილებები ღამით ვერ გაგაცნობენ. სიცოცხლე საკმაოდ ხანმოკლეა, მაგრამ ძალიან ხანგრძლივია, როდესაც შენ გვერდით არავინაა. ჩემსავით არ მოიქცე. ქალი აერჩი. იბრძოლე სიყვარულისთვის დარდანიან. საფრანგეთი დავს თვითონ მიხედავს. დრო ამოიწურა. გავცვალოთ. მე თქვენს ხომალდზე ამოვალ და ბრილიანს ამოვიტან. სანაცვლოდ გოგონა გადმოგვეცით. როგორც კი დავინახავ, რომ მას საფრთხე აღარ ემუქრება, ბრილიანს გადმოგცემთ. კარგი. ოღონდ ჯერ ბრილიანტი დამარხე. ბლანშე. გაათავისუფლეთ გოგონა. გადადეთ ტრაპი. გადადეთ ტრაპი. კმაყოფილი ხართ?
ჩქუას ვერ სწავლობ არა. ცეცხლი. მარჯვნივ მკვეთრად მოუხვიე. ცეცხლი. ძალიან მინდა რომ შენი თვალით ნახო. რა არადგურეთ? ვერ გავექსებით და ვერ დავამარცხეთ. შეგვიძლია ვუთხრათ რომ უნებდებით, მაგრამ რატომღაც გონია რომ არც იქნება გამოსავალი. იქ უნდა დავიმალოთ. წეცხლი. წეცხლი. დავედევნოთ. შეუპოვარია უნდა ვაღიარო. წეცხლი. ხო, მაგრამ სერ, ჯეკა კუხილში ვერ გავახცევთ. კიდევ არის ვინმე, ვინც ბრძანებას არ დაემორჩილება. ძალიან კარგი. სერ, ახლა მგონი ზუსტად ისდება, რომ ჩემი ჯამაგირის მომატებაზე დავილაპარაკოთ. მოკეთე ფლანშე. დიახ, სერ. დარიან. იქ ვერას უნდა ციპოვით. ვერ დაგეთანხმები. მიხებით. გასხონელს მე მიმხედავ. რა არის შენი პრობლემა, ყვაზვილო? ალბათ ძალიან ბევრი ძიგნი დაიკითხე და მართლა დაიჯერე, რომ არსებობს სიმამაცე, ღირსება ყველა ერთისათვის. მაგრამ ისტორიას გმირები კი არ წერენ, გამარჯვებულები წერენ. ყურადღებით იხავით. მეორე რაუნდი. საპასუხო ცეცხლი. ასიეთ, გაშალეთ ალხნები. ძალიან მძიმეა. გეშინია რომ პატიოსთან შემებრძოლო? არა, უბრალოდ პატიოსთან არ ვიბრძვი. კაპიტან როშფორ. კაპიტან როშფორ. ნებისმიერ შემთხვევაში.
გადაყარეთ ბალასტი. ყველაფერი გადაყარეთ. რომელიც გადააგდეთ. ამ ხრიდანაც გადაყარეთ. სრაფად, სრაფად. იდით. ჩავა? დავითხოვოთ. მოდი აქ. დაიწიეთ. დაიქეცით, სწრაფად. ბრილიანტები შემე მაქვს. რა შემომთავაზებ სანაცვლოდ? მოკლავ. როგორი ასექსურს? ჯობდა გასკომიაში დარჩენილი ყავა ვაწრულო. ისუ
ჯობ და ჩემი ცხენისთვის ბოდიში მოგეხადა. ალყა შემოარტყეს სასახლეს. გაუფრთხილებლად დახოცეთ მუშკეტერები. ყველა ხელქვეითი დაიხმარეთ. ყველა საშუალება გამოიყენეთ. თქვენ რომ მინდესობა, მომაწყდირებ. ეს ადამიანები არ უნდა. Патимрет. What is the meaning of this? ეს რას ნიშნავს? თქვენ უდიდებულესობა ამ ადამიანებმა თქვენს უდიდებულესობას ზღვენი მოარტვეს. ეს კარდინალის დამსახურებაა. კარდინალო, რატომ შეწუხდით? თქვენმა უდიდებულესობამ ხომ მოისურვა ასე რომ? ხო, მინდოდა. იმაგრამ რა იმართება? ბეკინგემის ჯაშუშმა როშფორმა ხომ ალდის გადაცება სცადა. მას გაუსწორდით როშფორმა? ის ხომ თქვენი გვარდიის კაპიტანია, არა? სინამდვილეში, მისი უწმინდესობა ერთ-ერთი მათგანია, ვინც მოღალატე გამოავლინა. ჩემი ბრძანებით და ქვეყნის საკეთილდღეოდ ამის წარმოდგენმა გააკეთა ის, რაც უნდა გაეკეთებინა. ეს თქვენი ხელმოწერა არ არის შელიე? როგორ ჩანს თქვენ უდიდებულესობა? თუ სწორად გავიგე, თქვენ საერო ხომალდი მომიყვანეთ და ჩვენს რიგებში გველი აღმოჩინეთ? მადლობარით გადაგიხადოთ. შემძლე რამდენიმე საშუალება შემოგთავაზოთ. ანა? ეს ცოტია იუველერისგან დავბრუნდი. ვიცი რომ ერთ ცოტა ადრეა, მაგრამ ორკესტრით საქარის და ჩვენ საქვართ. ხომ არ ვიცი ყო თქვენ აუდიტებულესობა? სიამოვნებით. მაშასე, თუ შეიძლება მეგობრებო. დარტანიან? აბარა სიტყვი. როგორ ჩანს მარტო შენ არ ხარ, ვინც გოგოს გული მოიგო. თქვენი უდიდებულესობა ბუნებრივად იქცევა. იმედი მაქვს. სინამდვილეში ვფიქრობ, რომ მალე კიდევ რამდენიმე ცვლილების მომწრე გავხდები. დიდი მადლობა. ყველაფრისთვის. დარაფერს. აბა დავიწყოთ. თქვენ უდიდებულესობა. დაიგავეთ ადგილები, ბატონებო. კარგად გაითამაშეთ. თქვენნაირი ადამიანები მეც გამომადგებოდნენ. უკვე მაქვს სამუშაო. მელოთი ვარ. მე ძალიან მდიდარი. გმადლობთ, მაგრამ არა. დაძგება დღე, როდესაც ინანებთ, რომ არ დამთანხმდით. შეიძლება, მაგრამ დღეს არა. შეიძლება, მაგრამ დღეს არა. სანახაობით თქმებით? ყოველთვის ასეთი თავდაჯერებული ხართ? ხოლო სამშაბათობით და მაშინ, როდესაც მშვენიერ ქალბატონს ვესაუბრები. ესე იგი, მიგაჩნიათ, რომ ლამაზი ვარ? სხვათა შორის დღეს სამშაბათია. ახლა რა გავაკეთოთ? დავლიოთ. მერე? სადმე გაგზავნიან?
როგორც საფრანგეთს დაჭირდება. მეგონა ასეთი რამეების აღარ გჯეროდა. მე ჩვენი მჯერა. და სანამ ჩემ შეისწრებს მე ნაიცოცხლებს. ამ ქვეყნად ყოველთვის იქნება რაღაც რისთვისაც ღირს ბრძოლა და სიკვდილი. ყველა ერთისათვის. და ერთი ყველასათვის. ისეთ ბატონებო, ძალიან ხშირად უხეშები და სასტიკები ხართ. გაუწონა სწორობლები ჩხუბის თავები, მაგრამ ზოგჯერ მეჩვენება, რომ გულის სიღრმეში ყველანი მოკეთე ბლანშე. ხო, ხო, რა თქმა უნდა. თუ გაინტერესებთ, გეტყვით, რომ ეს არ არის სიცოცხლე სიკვდილის შემდეგ. მკვდარი არ ვარ. არც შენ მომკვდარ ხარ. რა, ეს როგორ მოახერხე? ათოს დავედევნე. ახიდან ამოგიყვანეთ. სად მივდივართ? საფრანგეთში, რა თქმა უნდა. იმისთვის, რომ დავიბრუნო, რაც მეკუთვნის, და სამაგიერო გადავუხადო თანაც პროცენტებით. წინ. ეწუნება ბერნს. რეჟისორი პოლ ანდერსონი. რელიზი მომზადა ჯი რელიასე წერტილი ორგმა. When we were young, the world seemed so old, careless and cold. We did what we were told in our lives. When we were young, had the world by the tail, good would prevail, starships would sail, and none of us would fail in this life. Not when you're young. We were drawn to whoever could keep us together, and bound by the heavens above. And we tried to survive, traveling at the speed of love. Whoa, when we were young, when we adored the fabulous. Whoa, when we were young, we were the foolish, fearless, never knowing the cost of what we paid. Letting someone else be strong. Whoa, when we were young. In a moment of grace, a long leap of faith, a still more glorious dawn awaits my life. I'm here with the lovers. And we burn the bridges, we're crossing over.
Ռելիզի մոմզադա ջի ռելիասը ծրտելի օրգմա։